მეც კი ამასაკის მასწავლებელი დღეს ბავშვივით ვიყავი ესეთი აჟიტირებული და მემეხაროდა სკოლისკენ. იმედია ყველა წესი იქნება დაცული და სწავლა საწი გავაგრძელებ და აღარ მოგვიწევს ონლაინ რეჟიმზე გადასვლა. სკოლა ეს კლასები, ურთიერთობა, მაინც სხვა რამეა რა, მაინც სხვანაირი ემოციებია. ჩემი აზრით რეგულაციები უნდა დავიცვათ და რა თქმა უნდა აიცრას ყველა. პირბადის ტარება საგაკვეთილო პროცესში, ნუ თავიდან რა თქმა უნდა საკმაოდ რთული იყო, მაგრამ შემდგომ მივეჩვიე. შეშები რა თქმა უნდა ყოველთვის არსებობს და საფრთხე იმისა, რომ შეიძლება ერთ დღესაც დამიფიცირდე, მაგრამ ფიქრობ სკოლაში იმდენად კარგად არის დაცული ეს რეგულაციები, რომ არ არის მაღალი პროცენტულობა იმისა, რომ შეიძლება დავინფიცირდე. ძალიან გახარებული ვიყავი, რადგან ამდენი ხნის მერე ბრუნდებოდით სკოლაში და აღარ მოგვიწევდა, რომ ონლაინ ყოფილიყავით და ონლაინ გვესწავლა. ძალიან მინდა, რომ ანუ ეს პირბადები მოვიხსნათ, ისე ვიყოს ანუ ძველებურად, ისა რა ქვია, გაკვეთილების რითმი და ძალიან მინდა, რომ მთელ კლას აღარ გვეშინოდეს ერთმანეთის და ეს კოვიდი რო დავამარცხოთ და კოვიდის გამო რო აღარ ვიყოთ ონლაინ სწავლებაზე. ჩვენთვისაც სკოლა მოსწავლის გარეშე რაღაც ძალიან ცუდი რაღაცა არის წარმოუდგენელი, იმიტომ რომ მოსწავლე სულ ხდება სკოლა და მოსწავლის ხმაური, ეს ჯანსაღი ურთიერთობები ყოველთვის არის უფრო მეტად საინტერესო. ბავშვებს ბევრი დააკლდათ მაინც აი ამ ონლაინ რეჟიმში სწავლებისას, განათლების თვალსაზრისით. ფიქრობ, ეს დაბრუნება უფრო შედეგიანი იქნება. მე გავიკეთე აცრა, ჩვენი სკოლის უმეტესმა მასწავლებელმა გაიკეთა. ხათაშორის მასწავლებლებისგან გავრცელების ისე არ ქონია ჩვენ პრეცედენტი სკოლაში. იყო რომ მოსწავლეს ჰქონდეს შესაბამისად, ჩვენ ვიცავთ რეგულაციებს, მაგრამ უკეთესია რომ მშობლებიც აიცრან. ისეთი ემოცია მქონდა, თითქოს პირველ კლასში ვიყავი და სკოლაში პირველად მივდიოდი. ჩემი ყოველდღიურობა იყო, რომ აი როდესაც სასწავლებლებდი, ვიცოდი რომ სკოლაში ვიყავი წასასვლელი და უკვე ონლაინ სწავლება რო დაიწყო ეს პანდემია, უკვე ვიცოდი რომ ტელეფონი უნდა ამეღო ხელში და დამჯდარიყავი მეხთან მარტო მხოლოდ. გვერდით როდესაც კლასელი ყავს უფრო სხვანაირია. არ იყო შედეგიანი სწავლება. ვისურვებდი რომ ისევ გაგრძელებულიყო სწავლა საკლასო ოთახებში. არ მინდოდა რომ დაწყებულიყო ონლაინით. მენატრებოდა ჩემი მეგობრები, ჩემი კლასელები, თანატოლები და ანუ ონლაინით სწავლა მე ძირითადად მიჭირდა. ანუ გაკვეთილების გაგება მიჭირდა. ხანდახან ინტერნეტის პრობლემებიც იყო. ან სინათლის გათიშვა, ტელეფონის ან კომპიუტერის არ ქონა. ძალიან მენატრებოდნენ მეგობრები, ხანდახან რა თქმა უნდა ხვდებოდით ერთმანეთს, მაგრამ არ იყო საკმარისი დრო, რომ ერთმანეთთან კარგად გვესაუბრა და ასე შემდეგ. სკოლებში, სადაც მასწავლებელთა 80% აცრილი იქნებოდა, სწავლა დაიწყებოდა და ამის საშიშროება ჩვენ შემთხვევაში ნამდვილად არ იყო და ველოდებოდით ამ პროცესს. ბავშვი ყველგან უნდა იყოს დაცული, როგორც ოჯახში, ისე საზოგადოებაში და საზოგადოების ცნობიერების ამაღლება უნდა მოხდეს ყველა მიმართულებით და ეს ყველაფერი საერთო სურათს შექმნის და კარგ რელსებზე დაგვაყენებს იმ შემთხვევაში, თუ ბავშვი ოჯახიდანვე იქნება დაცული და ოჯახის წევრებიც ეყოლება აცრილი. ჩემი როგორც ქვეყნის მოქალაქის სურვილი და მთავარი მიზანია, რომ სასკოლო ცხოვრება გაგრძელდეს საკლასო ოთახებში, სკოლის სივრცეში და ამ ყველაფერს ალტერნატივა არ გააჩნია და ამას ყველაფერს შევძლებთ ერთად პასუხისმგებლობით და მოქალაქეობრივი ვალის მოხდით, რომელსაც ვაქცინაცია ქვია.